ჰომოფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე თბილისში ჰომოფობიის ისტერიით აღინიშნა. კარგი ხნის მიჩუმატებულმა მართლმადიდებელ მშობელთა კავშირმა დღეს მიწაში ჩამარხული ტომოჰავკი ამოთხარა და კვლავ ომის ბილიკს დაადგა. ბილიკმა საზოგადოებრივი მორალის მცველები მეტრო რუსთაველთან მიიყვანა. გადამწყვეტი ბრძოლა ტრადიციული სექსუალური ორიენტაციის დასაცავად ზემელის ველზე გაიმართა. თბილისში გეი აღლუმის ჩატარების შესაძლებლობა უკვე დიდი ხანია ქართული საზოგადოების კოშმარად იქცა. მსჯელობა ამ საკითხზე როგორც წესი ისევე მთავრდება როგორც დღევანდელი აქცია მუშტიგრივითა და ლანძღვა გინებით. საქართველოში პრაქტიკულად ნებისმიერი პოლიტიკური თუ სოციალური იდეის მხარდამჭერები მრავლად არიან. თუმცა ძნელია იპოვოთ, თუნდაც რამდენიმე ათეული ადამიანი, რომელიც არაორთოდოქსული სექსუალური ორიენტაციის ადამიანების უფლებას მოაწყონს სვლა, დემონსტრაცია, ან თუნდაც აღლუმი მხარს ღიად დაუჭირს. ისინიც კი ვინც გეებს მათივე თქმით არაფერს ერჩის და ისეთივე ადამიანებად მიიჩნევს, როგორც თვითონაა, აღლუმის გაგონებაზე წყობიდან გამოდიან და საუკეთესო შემთხვევაში მორალისტებად იქცევიან. უარეს შემთხვევაში კი ხელში ჯვრით აღლუმის მონაწილეების საცემრად იწევენ. არსებობს აზრი, რომ საქართველოში გეების პრობლემა არ არის, მათ არავინ ერჩის და შესაბამისადაც არანაირი დემონსტრაციების ჩატარების აუცილებლობა არ არსებობს. დღევანდელი შემდეგ ამის მტკიცება გართულდება. დღეს გამოჩნდა, რომ ჩვენ ქვეყანაში გეებს ერჩიან და მეორე ხარისხის მოქალაქეებად თვლიან. წინააღმდეგ შემთხვევაში არც ეს აჟიოტაჟი ატყდებოდა. ისე რუსთაველის გამზირს ბევრად უარესი ამბების უნახავს, ვიდრე გეი აღლუმია. მაგალითად ავტომატები, წყვიანრქვევები და გაუბიცების შეარაღებული ადამიანები. თუმცა მაშინ არავის არაფერი გაუპროტესტებია და არავინ შეუჩერებია. სწორედაა, მორალისტები, როგორც წესი, სამიზნედ მშვიდობიან ადამიანებს ირჩევენ. ავტომატიანები თვითონ წაუკითხავენ მორალს ნებისმიერს, თუნდაც მართლმადიდებელ მშობლებს.